მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს 2025 წლის 30 ივლისია. წლები გამირბის და უკვე აღარც მახსოვს, რომელი წელია. მაგრამ ახლა ამაზე არ მინდა ლაპარაკი. მომენატრეთ. დიდი ხანია არ შევხვედრივართ და მინდა ვილაპარაკო იმ მთავარ თემებზე, რაც მაწუხებს საქართველოში. გახსოვთ, მე საქართველოს მოქალაქე ვარ, ვაპირებ მალე ჩამოსვლას და მინდა ვნახო, როგორ მუშაობს ფონდი შიგნიდან. მაგრამ მთლიანობაში ყველაფერი რიგზეა. ჩვენ ვაფართოებთ ჩვენს შესაძლებლობებს და ბევრი ადამიანი ამას გრძნობს. დღეს ძირითადად ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვინც სიკვდილს ებრძვის, მაგრამ ნებისმიერი პრობਲემა გვაღელვებს, ნებისმიერი. რა თქმა უნდა, ხშირად ხდება, რომ ცდილობენ მოგვატყუონ. ყველა სურს ნაღდი ფული, მაგრამ ჩვენ ნაღდ ფულს არ გავცემთ და ყველას ვთხოვთ არ მისცეთ. იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებსაც პატივს ვცემ და გულები და სულები, ვისთვისაც მე თქვენთან ვარ. ჩემო მეგობრებო, თქვენ, ვინც ქველმოქმედები ხართ, ვხსნი თქვენს გულებს, მაგრამ ისინი ხანდახან ბოროტად სარგებლობენ ამით. ჯერ ერთი თუ მისცემთ 1000, ან არის ფონდი, რომელიც 2-3000 აძლევს, გრივნას არა, ლარს. უკრაინაშიც ვმუშაობ, იშვიათად, მაგრამ აძლევენ. ორი მეც მივეცი ახლახან. შეიკრიბნენ დალიეს იმ ადამიანები სადღერძელო, ვინც ფული შეაგროვა და დაივიწყეს ბავშვი, რომელმაც ხელი ჩაყო ადუღებულ ქვაფში. ღმერთო, გაითვალისწინეთ, რომ ყველა ეს ოჯახი მნიშვნელოვანია, მრავალშვილიანია და მათ ძალიან ჭირდებათ მშობლების დახმარება. და თუ მშობლები სიტუაციაზე კონტროლს კარგავენ, შეიძლება საშინელება მოხდეს. აი, ჩვენთან ბიჭი სვეტზე ავიდა, დენმა დაარტყა, დაიწვა თითქმის მთლიანად, მაგრამ ეს უკვე სხვა ამბავია, არ მინდა ახლა განწყობა გაგიფუჭოთ, მხოლოდ ერთს გეტყვით. ჩემი მიზანია თქვენი სული ღმერთს გავუხსნა. რადგან ჩემი პირადი გამოცდილებით მე ადრე ურწმუნო ადამიანი ვიყავი. ზუსტად ვიცი, რომ როგორც კი აჩვენებთ მას თქვენი სული სიღრმესა და სილამაზეს, აი როგორც ეს ყვავილებია, იგი სწორედ ყვავილებით შეგხვდებათ იქ, სადაც შეიძლება ნებისმიერ წამს აღმოვჩნდეთ. ნებისმიერ წამს. არავინ იცის, რადგან უფლის გზები ჩაუწდომელია. აი ახლა ავიღე ქაღალდი, სადაც მინდოდა თქვენთვის კიდევ ერთხელ მომეთხრო ჩემი ბედის შესახებ, რათა არც ერთ მათგანს, ვისაც დღეს ფული არ აქვს, არ დაწყდეს გული. მე უსახლკარო ბავშვი ვიყავი, მითხრეს, რომ ჩემი ბედი ციხეა, ასე ამბობდნენ ჩემი ბებოები ჩემს სადარბაზოსთან. ლიდერი ვიყავი. ყოველთვის სხვა ბავშვებიც მოდიოდნენ ჩემთან. ბევრს ვჩხუბობდი, ყოველთვის ვიცავდი სამართლიანობას. ვფიქრობდი, რომ სამართლიანობა ძალიან მნიშვნელოვანია. და თუ სადმე ვინმეს სცემდნენ გზაზე, მაშინაც კი, როცა უკვე განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეებზე გამომძიებელი ვიყავი, ერთხელ ჩემს კოლეგასთან ერთად დოვჟენკოს კინოთეატრს ჩაუარეთ. ეს იყო სადღაც 1978 წელი. ვხედავთ, ოთხი კაცი ურტყამს მიწაზე დაგდებულ ადამიანს. ვერ გავარჩიე კაცი იყო თუ ბიჭი, ამას მნიშვნელობა არ ქონდა. მაგრამ ოთხნი ფეხებით უსწორდებოდნენ. ის კი გუბეში ეგდო. მას ისეთი თვალები ჰქონდა, მეც მაშინვე გადმოვხდი მანქანიდან, მქონდა მოწმობა, მაგრამ არ გამოვაჩინე. ერთ სახეში მოვცხე, ვიღაცამ ჩემთვის პასუხის გაცემა სცადა, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, დავშალე ისინი, მოწმობის გარეშე. ამ ადამიანმა მადლობა არ მითხრა. არ ვიცი, ჩაიწერა თუ არა ეს ღმერთმა წიგნში. მაგრამ სულისთვის უდიდესი სიამოვნება მივიღე. რა თქმა უნდა, მერე თანამშრომლები მეუბნებოდნენ, კოლეგა მოუყვა ყველას, რომ მე სულელი ვარ, რატომ ჩავერიე, შეეძლოთ მოვეკალი. არა, არ შეეძლოთ. თუ კეთილშობილურ საქციელს ჩადიხართ, თქვენ ღმერთის დაცვაში ხართ. და ჩემი ფონდის მიზანიც ეს არის, რომ ყველას გახსოვდეთ, მეგობრებო, საქმე მხოლოდ კონკრეტულ დახმარებას ან ერთ ზედმეტ ტკბილეულს კი არ ეხება. არამედ იმას, რომ ღმერთს აჩვენოთ თქვენი სული. როცა 53 თუ 54 წლის ასაკში ღმერთის წინაშე მუხლებზე დავდექი, ჩემთვის ძალიან ახლობელი ადამიანი, სისხლი და ხორცი, რომელიც 10 წელი საშინელ ნარკოდამოკიდებულებაში იყო, ერთ დღეში განიკორნა. არადა დავატარებდი ამერიკაში, შვეიცარიაში, სად აღარ მყავდა წაყვანილი. აუხსნელია ეს ყველაფერი. დღეს ხარ მდიდარი, ხვალ შეიძლება სრულიად სხვაგან აღმოჩნდე. და აი რა არის საინტერესო. მახსენდება ახლა, რომ ჩემი ყველა გამოსვლა ექსპრომტია. როცა კიევში უსახლკარო ბავშვების პრობლემებით დავკავდი, გახსოვთ, მე ამას გიყვებოდით, ამაზე 40 მილიონი დოლარი დავხარჯე. მე ვიყავი ერთადერთი ადამიანი პოსტსაბჭოთა სივრცეში, ვინც ქველმოქმედებით იყო დაკავებული, მაგრამ ეს სულაც არ იყო ის, რითაც დღეს საქართველოში ვარ დაკავებული. სულ სხვა რამე იყო. მაშინ კიევში უბრალოდ ყველა უსახლკაროს ვკვებავდი და 200-ით ნაკლები ადამიანი დაიღუპა. ამის შესახებ ევრონიუსმაც გააკეთა განცხადება. როცა მოვძებნი, გაჩვენებთ იმ გადაცემას. ის ჩემს საქმიანობაზე ყვებოდა. დიახ, იქ შევხვდი, ვის აღარ შევხვედრილვარ. საკუთარი საგამოძიებო სამმართველოს უფროსიც კი ვნახე იქ. რამდენად ამაყი ადამიანი იყო. დიდი ხელფასი ჰქონდა. Гордый человек. Зарплата მანქანა. большая, машина под попой, да. И власть. ძალაუფლება, გიჟური. Я хотел მინდოდა მასთან მესაუბრა. მეკითხა, როგორ აღმოჩნდა იქ? Не поговорил. არ ვისაუბრეთ. სხვა შემთხვევაც იყო. დედაჩემის მეგობარი, დეიდა ვერა. თეთია ვერა. ძალიან შეძლებული ოჯახიდან იყო საბჭოთა პერიოდში. Я часто у них ночевал. ხშირად ვრჩებოდი მათთან ღამით და სწორედ იქ ვნახე მისი შვილი. სიმპათიური ბიჭი, ნამდვილად ლამაზი. ებრაელი იყო დედის მხრიდან. მამა კი ფსიქიატრიის პროფესორი. და მაინც ის არ შევიდა სასადილოში საჭმელად. გიყვებოდით ხომ, რომ ეს ადგილი თითქმის სასახლეს გავდა. ეს იყო ქარხანა, რომელიც მე მეკუთვნოდა და ქარხნის ნახევარზე მე ავაშენე ქველმოქმედების კუთხე. კომპიუტერული კლასი, მწყიდვალე საკვები, ისეთი როგორიც ზოგ რესტორანშიც კი არასდროს ყოფილა. ყველაფერი იყო იქ. Вот. Всё. Душевые, საჭყაპეები, ტუალეტები, ტილებისა და პარაზიტების საწინააღმდეგო მოწყობილობები. სარეცხი მანქანები, რომლითაც ტანსაცმელი ირეცხებოდა ცალკე, ექვსი თანამშრომელი ექიმები და საოცრად მდიდარი ბიბლიოთეკა. უზარმაზარი ბიბლიოთეკა იყო, რადგან კიეველებს სიყვარულით მოქონდათ წიგნი ფონდში. მიუხედავად იმისა, რომ პირადად არ ვხვდებოდით, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო უსახლკაროებთან შეხვედრა, საუბარი მათთან. დიახ, წიგნები მოჰქონდათ. ბებიებს კი მურაბები. და მე ბედნიერი ვიყავი, მაგრამ იქ სხვა მიზანი იყო. ის ადამიანები იყინებოდნენ. ჩვენთან ზამთარი ძალიან ცივია. ეს იყო ღვთისმსახურება, თხოვნა, ეჩვენებინა სასწაული. და მან მაჩვენა. ყველაფერი შეიცვალა ირგვლივ. საქმეები წინ წავიდა. უმაღლესი დონე. ის იყო მდიდარი, ლამაზი და კარგად ჩაცმული. ამერიკიდან იყო ჩამოსული. მოვიდა ჩემთან, როცა მე 40 უსახლკარო ადამიანთან ვსაუბრობდი სპეციალურად მოწყობილ დარბაზში. იქვე იყო მღვდელიც. მერე მათ ღმერთზე ესაუბრებოდა. და დავინახე, რომ ის ბიჭი მორიდებულად უკან გაყვა მას. არ დარჩა საჭმელად. წავიდა. მე ვკითხე ავტომატებიან დაცვის თანამშრომლებს. ისინი სულ თამდევდნენ თაღლითებით. მაგრამ მე სახელმწიფო დაცვა მქონდა დანიშნული და იპოვეს ის. მომიყვანეს. ვეუბნები. მისმინე ედიკ, რა გჭირს? მიპასუხა, იცი, დღეს არ მინდა ჩემ საყვარელთან წასვლა. ის საყვარელთან ცხოვრობდა, ბინა არ ქონდა, საერთოდ არაფერი. ჩავიდა ამერიკაში, ვერაფერი იშოვა, დაბრუნდა ღარიბი. მერე აღმოაჩნდა კიბოს მეოთხე სტადია.. Ну всё. Я как ეს რომ მოვისმინე историю, и он და достает книжку ამოიღო რაღაც ჩინური წიგნები, როგორ უნდა განიკურნო კიბოსგან საყოველთაოდ უცნობი ჩინური ჩაის მეშვეობით. Ой, не смешно. სასაცილო არ არის. მე ის ჩავასახლე. Был тогда მაშინ იყო ამერიკული ცენტრი მომაკვდავი ადამიანებისთვის. Я вот всё ищу ახლაც ვეძებ მსგავს ცენტრს თბილისში. უნდა არსებობდეს, თუ ვინმეს რაიმე ინფორმაცია გაქვთ, გთხოვთ შეგვატყობინოთ და არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი. ზარის ღილაკს დააჭირეთ ითი 74 წლის ვარ. ეს ზარი შეგახსენებთ ჩემს გამოსვლებზე. დღითი დღე უფრო და უფრო მიჭირს გამოსვლა. Правда. მართლა, მართლა. Да. ხო. Ну и და სწორედ იქ ჩავასახლე იმ კეთილშობილ დაწესებულებაში. მართალია თვეში 1500 დოლარის გადახდა მომიწია, რადგან ჩვეულებრივი უკრაინელი თაღლითები იყვნენ იქ. ამერიკას ასეთი დახმარებისთვის ფული არ აუღია, მაგრამ ისინი იღებდნენ თანაც ნაღდი ფულით. იქვე პატარა ეკლესიაც იყო, საბოლოოდ სწორედ იქ გარდაიცვალა. ცოლი ჩამოვიდა დაკრძალვამდე რამდენიმე დღით ადრე. До похорон. მისი შვილებიც მოვიდნენ. ორი ქალიშვილი. რა უნდა ვთქვა? ჩემ თვალწინ გარდაიცვალა. ყოველ შაბათს მომყავდა ჩემთან სახლში, სამსართულიან სახლში, რომელიც მდინარეს ზემოთ 2500 კვადრატულ მეტრზეა აშენებული. და ვუყურებდი როგორ ეცლებოდა სიცოცხლე. მდიდარი ადამიანი იყო, მაგრამ ყველაფერი ხდება. ხშირად მწერდნენ ხოლმე ადრე. ეს ხალხი რატომ მრავლდება? რატომ აჩენენ ბავშვებს? რატომ აკეთებენ ამას ან იმას? ძვირფასებო, მე 40 წელი ისე ვიცხოვრე, ფული სულ სასესხებელი მქონდა. ხან მეგობრებისგან, ხან მეზობლებისგან, ხან რძისთვის არ მყოფნიდა, ხან სხვა რაღაცისთვის. და აი როცა გამდიდრდი, ვიფიქრე, ო, ახლა ვიცხოვრებ, კოვზით შევჭამ ხიძილალას. აი რა კარგი ცხოვრება მექნება. და აი ჩემი დღევანდელი საკვები. ახლა რომ დავამთავრებ საუბარს, დავლევ 0.5%-იან იოგურტს. სადილად კი გაჩვენებთ, მაქვს Я вам покажу, это рис. ბრინჯი. Я больше ничего не могу. სხვა არაფრის ჭამა არ შემიძლია. Да, ну, მაგრამ ეს მომწონს. მართლა გემრიელია. ასე გემრიელად მე არასდროს მიჭამია. И не в икре дело. საქმე ხიძილალაში არ არის. Я счастлив. ბედნიერი ვარ, რომ ღმერთთან ვარ. И вас და თქვენც გიწვევთ ჩვენთან. დაეხმარეთ ადამიანებს. ამით საკუთარ გულს ხსნით, საკუთარ სულს ხსნით. Души открываете. Написано ბიბლიაში წერია, თუ მიეცი, იქ მართალია წერია ასესხე. То ты дал მაშინ мне. შენ მე მომეცი. ასე წერს უფალი. შენ მას არ მიეცი, არა ბებოს, არც პატარა ბავშვს. შენ ღმერთს აძლევ. ასე წერია ბიბლიაში. და შეგიძლიათ ჩემ საიტზე ნახოთ ის თავი, სადაც ეს სიტყვებია. Главу и где написаны эти строки. ყველაზე დიდი ბედნიერება, რომლისკენაც მე თქვენ, ყველა ქველმოქმედს და გაჭირვებულ ადამიანს გიწვევთ, ეს არის ცხოვრება ღმერთთან. წერია, იწამე, გქონდეს იმედი, გიყვარდეს და ერიდე ღვთის დაღონებას. და მთავარი, ენდე მას. მე 74 წლის ასაკში გეუბნებით. ღმერთი ეს არის სიყვარული. მას ერთნაირი ძალით უყვარხარ შენც, ღარიბიც და მდიდარიც. С одинаковой силой. Уже другой вопрос, უკვე სხვა თემაა, შენ როგორ გამოიყენებ ამ ცხოვრებას? გახდები თუ არა მილიარდერი, მოხვდები თუ არა Forbes-ის სიაში. Forbes, или ты будешь თუ იქნები ღარიბი, მისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. Ну, совершенно не важно. Но если ты მაგრამ уповаешь на Бога, თუ შენ ღმერთს ეყრდნობი, მთელი გულით ენდობი მას და გწამს, რომ ყველაფერი, რაც ამ სამყაროში ხდება, შენთვის ხდება, შენ ხარ ბედნიერი ადამიანი. დაფიქრდი. თუ არაფერი გტკივა, თუ მშიერი ხარ, არა უშავს. ხშირად მეც მშიერი ვარ, რადგან მეშინია რომ არ გავსუქდე. სამწუხაროდ ასაკთან ერთად ადამიანები წონაში იმატებენ. ყოველ დღე 3 კილომეტრს რომ არ ვცურავდე, ალბათ ნამდვილი ტახი ვიქნებოდი. Нет, нет. არა, არა. Вот. შენ ყოველთვის მის კონტროლქვეშ ხარ. და გავა რამდენიმე დღე, ღამე, თვე, კვირა. და მიხვდები, რომ ის, რაც მოხდა და გეგონა, რომ ცუდი იყო, სინამდვილეში კარგია. კარგია. მაგალითი გინდათ, პრობლემა არ არის. მყავდა ერთი მეგობარი. ის ჩემზე უფროსი იყო. გაქურდეს. თანაც საკუთარი შვილების წაქეზებით. ყველაფერი წაართვეს, ბოლო თეთრამდე. დარჩა უსახსროდ. რა თქმა უნდა, მის დონეზე მყოფი მეგობრები დაეხმარნენ. ის უკვე აღარ მუშაობდა და არც სჭირდებოდა, რადგან ჩვენ სასახლეში ტანსაცმელს უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ხედავთ, სულ ერთსა და იმავე პერანგში დავდივარ, სხვათა შორის. გავიდა ნახევარი წელი, ერთხელ მოვიდა ჩემთან და მითხრა: იცი? შენ ამბობდი, რომ ღმერთს ყოველთვის უყვარხარო. მე კი მხოლოდ ახლა გავიგე ეს. მაშინ რომ არ გავექურდე, მე დღეს ცოცხალი აღარ ვიქნებოდი. თვითმფრინველობით დავასრულებდი სიცოცხლეს. შენ ხომ ხედავდი როგორ მუშაობდი და ამას ვეღარ გავექცეოდი. როდესაც ბიზნესმენი ხსნის რომელიმე საწარმოს, მასზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. აი ჩემზე 20,000 ადამიანი იყო დამოკიდებული. ხვალ რომ დავტოვო ეს საქმე. თუნდაც ის ამბობს ამას. და ისინი დარჩებიან ხელფასის გარეშე. დადგებიან ქუჩებში და მოწყალებას ითხოვენ. არ ვიცი. დაიტანჯებიან, ეს წარმოუდგენელია. ხოლო ეს ნათესავები ბანდიტებთან ერთად ნაძირალები არიან. მაგრამ მათ გამათავისუფლეს ამ ვალდებულებისგან. და იყოს ასე, ბევრმა ვერც გაიგო, რომ მე ვეღარ გავძელი, ვეღარ ვიმუშავე. და რაც იქ შემდეგ ხდება, არ ვიცი, იმ ქარხნებსა და ფაბრიკებში. მაგრამ მე აღარ მაქვს შესაძლებლობა ამით დავკავდე. და მე ახლა სრულფასოვნად ვცხოვრობ. მზე მიხარია. ბევრს მიყვებოდა. მე კი ისეთი ბედნიერი ვიყავი. მშვენიერი მომენტი იყო. მეგობრებო, ეს ჩემი მორიგი გამოსვლაა. ახლა უფრო ხშირად გამოვჩნდები, არ დაგავიწყდეთ. ის საქმე, რომელსაც ვაკეთებ, მართლა ძალიან რთულია ჩემთვის. დამიჯერეთ. სამწუხაროდ საქართველოში ხალხს დიდად არ უყვარს შრომა. მე ამ საქმეს ბოლო ძალებით ვაკეთებ. მხოლოდ ერთი მიზნით, რომ თქვენგან ამოვიყვანო სული. სული, რომელსაც ეშმაკი ცდილობს ღმერთს ჩამოარიდოს, რომ შეიყვაროთ მოყვასი, ისე როგორც ქრისტემ შეიყვარა ის. და მაშინ არ ვიცი, ამბობენ ხოლმე, ჩემ აფურთხეთ სახეში, არა, არ მინდა ასე. მაშინ მოდით გავცვალოთ გამოსვლები. მზად ვარ თქვენგან ავიღო ინტერვიუ. თქვენ თვითონ მოყვებით, როგორ გახდით ბედნიერი ადამიანი. თუ ვინმეს დაეხმარეთ, ჩვენ ვაკეთებთ ანგარიშებს, აიღეთ ფოტოები და დაიდეთ ხატთან ახლოს. ეს ღვთისხმობა არ არის. თქვენ დაინახავთ იმ მომაკვდავი ადამიანების სახეს, ვინც სიკვდილის კლანჭებიდან ამოიყვანეთ. Тем, что ему помогли. იმით რომ დაეხმარეთ. ახლა რაც შეეხება კითხვას. Помолитесь. რამდენით უნდა დავეხმაროთ? ილოცეთ. სავალდებულო არ არის ფულით დახმარება. არ გაქვთ ფული? არ გჭირდება ფული, გააზიარეთ. არ გადასცეთ ხალხს ნაღდი ფული, არ მიუტანოთ არაფერი. ჩვენ შეხვედრის ბოლოს ვწყვეტთ რა სჭირდება ადამიანებს. შემდეგ მივუბრუნდებით მათ, არავის დავტოვებთ. ვისაც 5 წლის წინ დავეხმარეთ, თუ 4 წლის წინ, ყველა დღეს ჩვენთან, თქვენთან ერთად კონტროლის ქვეშაა. მაგრამ თუ თქვენ იყიდეთ საწოლი და ჩვენც ვიყიდეთ საწოლი და ერთ დღეს მივიტანეთ, რათ უნდათ ორი საწოლი? ხო. მეორეს გაყიდიან სასმელის გამო, ვხუმრობ, არ გაყიდიან. და ეგ კიდევ გაუჩნდეთ შვილები. საქართველოს სჭირდება ხალხი, რადგან საქართველო ხდება ქვეყნად მოქალაქეების გარეშე. და შეიძლება ისე მოხდეს, რომ სახელმწიფოებრიობაც დავკარგავთ. ადამიანთა ისტორიაში ასეთი შემთხვევა ძალიან ბევრი ყოფილა. არსებობდნენ დიდი სახელმწიფოები, ხოლო დღეს ისინი აღარ არიან. მხოლოდ ენა დარჩა. დამავიწყდა. შეიძლება ისედაც გავიხსენოთ. იყო სხვა ძალიან დიდი სახელმწიფოები. იყო მაკედონიის სახელმწიფოც. სად არიან ისინი? აღარ არიან. იზრუნეთ განსაკუთრებით ბავშვებზე. და არ არის სავალდებულო დაეხმაროთ მხოლოდ მაშინ, როცა ადამიანი კვდება. მუდმივად ჭირდებათ დახმარება. ვიღაცას სახლი დაეწვა, ვიღაცას ციდან წყალი ჩასდის პირდაპირ სახლში, თაგვები დარბიან სახლში. თუ ვწერთ რამეს, დაიჯერეთ. არავინ მოგვატყუებს. გისურვებთ წარვადებას, ყველაფერს ყველაზე საუკეთესოს. არ დაგავიწყდეთ დაურეკოთ მშობლებს, ისინი ელოდებიან თქვენი ხმის გაგონებას. უთხარით, რომ ბედნიერები ხართ. მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაფერ კარგს გისურვებთ. აბა დროებით, შემდეგ შეხვედრამდე.